და ნაწილი მესამე. ესე იგი ჯერ გავაკეთებ მოკლე რეზუმეს პირველი და მეორე ნაწილის, რომ პირველი ნაწილი არის იმაზე, რომ მოვიდა კლიენტი და გეოვნება, რომ ყველაფერი უნდა მარტივი და ჩოულებრივი და მე აღმოაჩენს, რომ ჩოულებრივი შენი გაგება და მისი გაგება ძალიან განსხვავდება და მას უნდა ჩოულებრივი რაღაც ვილა, რომელიც თვითონ წარმოუდგენია, რომ უნდა ჰქონდეს და გამოდის ჯამში კვაზიმოტოობა. მეორე შემთხვევაში მოვიდა კლიენტი და გეუბნება, რომ მას აქვს გამოცდილება ჩოულებრივი საშენების და იცის, რომ ეგეთი რამე ცუდად გამოდის და ამიტომ დაწერა გაწერილი ტექნიკური დავალება, იმიტომ რომ პირველ შემთხვევაში იქ არქიტექტორ მოუთხრა, რომ თავიდანვე გეთქვაო ეს ყველაფერიო და გავაკეთებდითო ნორმალურად და ესე კვაზიმოტოსავით არ იქნებოდაო და ამიტომ მოვიდა და მოგიტანა დაწერილი დავალება. მაგრამ როცა ეს უკვე ბიზნესათაა გადაქცეული ამ ადამიანს და კარგად იცის რას აკეთებს ამ დონეზე, პრობლემები უჩდება იმაში, რომ გზადაგზა ფული ხო ჭირდება და გზადაგზა ვიღაცებთან ურთიერთობაში აღმოაჩენს, რომ ჭირდება კიდევ დამატებით ბევრი რაღაცეები, ფუნქციონალები, მოსაზიდად სილამაზისთვის რაღაცეები კიდე, ანუ როცა მარკეტინგი ყავს, ის მარკეტინგი ენას ატრიალებს როგორც უნდა და იქ ვიღაცას უთხრა, რომ ლიფტი არის ჩვენ სახლში, მიუხედავად იმისა, რომ 4-სართულიანია და ვсё, ეხა უნდა იყოს ლიფტი. ხო და როგორი კვაზიმოტობა გამოდის ამის შედეგად? ამ ყველაფერში მერე რო გამოა ის 8-სართულიანი სახლი შუაში ბასეინით და გვერდზე პარკოკით და აივნების გარეშე და ლიფტი რო შუა ბასეინს ჭრის და ასე შემდეგ, მერე მოიყარენ ვიღაც პროგრამის ეთქვენ დაგვილაგეო, ის შეხედავს ამას და იტყვის, რომ ეს სახლი რო არ ინგრევა, ის მიკვირსო რა დაგილაგოთო და ეს ვაფშე ვინ გაიკეთათო და აი ის ცუდი პროგრამისტი კაცო, თუ აქ არის ხოლმე მერე ორი ისა რა, ან ის თვითონ პროგრამისტი, ვისაც უკვეთავენ არის, თვითონ არის ისეთი მასტი, ხვებს რომ განჯის და იყოს ხო ფუ როგორ, ან თვითონაც იყოს რომ აუ ჩემსაც რომ დაგეკვეთათ, იგი აქამდე მიმიყვანით თქვენი ბრალია და არა იმ პროგრამისტის. ხო და გეუბნება, რომ კაცო, ჯერ ესეთი რა უნდა გიქნათ, იცი? 4-სართულიანი სახლი რო ააშენეთ და მეორე კლიენტი რო გამოჩნდა, რომელსაც 2-სართულის ცალკე ყიდვა უნდოდა და თქვენ აღარ ქონათ, უნდა ააშენო მეორე ახალი სახლი, გრეხი კი არ არის, კი უნდა თქვა, ეს სახლი გვაქვს და ბარემზე დავაშენოთ. კაცო, უნდა ახალი სახლი გააკეთო. ერთი და არა ეს უბედურება შეგექმნათ. ეხა ამ უბედურების გადაკეთება საერთოდ შანსი არ არის, ამას შეხება არ შეიძლება, ამაზე დაინგრევა ისეთი აირევა, რომ ვეღარ დაალაგებ, ვეღარ ასწოდეს. ხო და ეხა ნამდვილად ახალი უნდა გაკეთდეს. ეს რა ხდება მეორე ვარიანტის დროს? ეხა რა ვილაპარაკებ იმაზე, რა არის იდეალური ვარიანტი, როგორ უნდა დაუკვეთოთ ადამიანს რამე და ეს მეთოდი მუშაობს არქიტექტორებსაც იგივე ჭირს, ზუსტად ხან უკვეთავენ ერთნაირად, ხან მეორენაირად, ხან მესამე. მაგრამ ყველაზე კარგი დაკვეთები და ყველაზე კარგი ნამუშევრები არქიტექტორებსაც და ვებ დეველოპერებსაც გამოგვდის შემდეგნაირად. მოდის კლიენტი, რომელიც გეუბნება, რომ გაიარა პირველი ეტაპიც, გაიარა მეორე ეტაპიც, მე დაუბრუნდა პირველ ეტაპს, მეორე ეტაპს და ასე შემდეგ, და მივიდა და ასწავლა, რომ არაფერი ისე არ გამოდის და გიკითხება, როგორ გინდა რომ დაგიკვეთო? მაქვს ფული და მინდა გავაკეთო რაღაც გაყიდვების საიტი, როგორ დაგიკვეთო? შენ გეუბნებიო, შენ მე ამიღწერე რა ფიშკები უნდა ქონდეს ამ შენ სახლს და მე დაგიპროექტებ სახლს და შენ იტყვი, რომ მენდობი მე იმაზე, რომ მე ესე დავაპროექტე და ეს იქნება იდეალური დაკვეთა. და კიდე ის, რომ გესმის, რომ მე მესმის, რომ შენ გზადაგზა გაჩითავ კლიენტებს და ტვინი აგერევა და გადამაკეთებინებ, ამიტომ ეს თავიდან ფაში ჩადე, თავიდან ნუდამიდებ ტექნიკურ დავალებას, რომელიც მოჭრილი იქნება და მეორე განვითარების საშუალებას არ მომცემს და მაშინ ჩვენ გამოგვივა მუშაობა, ოღონდ არ შეიძლება 21 საუკუნეში დაუკვეთო საიტი და საიტი დამთავრდეს. საიტი არის მუდმივად დამუშავებადი პროცესი. რაც უფრო დიდი და თანამედროვე საიტია და კარგად მოხმარებადი, მით უმეტეს უფრო ხშირად მუშავდება. Facebook-ი ვითარდება ყოველ დღიურად და საიტი, რომელიც ჩამკვდარია, არ ვითარდება საერთოდ. შენ გინდა ჩამკვდარი საიტი თუ გინდა საიტი, რომელიც იძოცხლებს? საიტი, რომელიც იძოცხლებს, უნდა გამითარდეს სულ, არ შეიძლება საიტი დამთავრდეს. კი, ის გეუბნება, რომ ყველაფერი მესმის, რაც გინდა მითხარი. რამდენიმე პროექტი მაქვს ცხოვრებაში ესეთი გაკეთებული და ყველა ეს პროექტი ძალიან მიყვარს თან და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ დეველოპერს უყვარდეს ის პროექტი, რომელსაც აკეთებს, არქიტექტორს უყვარდეს სახლი, რომელიც დააპროექტა. მოგეთ ის მოდი და გეუბნება, რომ მე მინდა მოვიზიტო ევროპელი კლიენტები, მივყიდო დიდარ ხალხს ჩემი სახლი, ეს მაქვს გეგმა და გამიკეთე რაც არის ამისთვის საჭირო. კარგი, შენ ეუბნები, მაგალითად ხო ხვდები, რომ ბასეინი საჭირო იქნება? კი, გეუბნება, რომ ბასეინი საჭირო იქნება. ეუბნები, პარკოკაც დაგჭირდება აუცილებლად ეგეთი სახლისთვის? ხო, კი, დამჭირდება პარკოკა. ალბათ გინდა დიდი შუშაბანდიანი ფანჯრები? კი, მინდა დიდი შუშაბანდიანი ფანჯრები. სართული რამდენი გინდა? ის გეუბნება, რომ რა ვიცი, აბა რაც მეტი უკეთესი. აი ესე, გეუბნება, რაც მეტი უკეთესი. შენ ეუბნები, რომ მოდი იცი რა ვქნათ,
სახურავს, მაინც არავინ არ უყურებს. მოდი გავაკეთოთ ჩვენ ესეთი დაპროექტება, რომ გავითვალისწინოთ ფუნდამენტში 20 სართულიანი სახლი, 30 შენ ხო არასდროს არ ახვალ. Ну, аравали самопс. ჩვენ გავაკეთოთ სქელი კედლები. Да ту родесме моги ეხა დავაშენოთ 10 სართულიანი. Да მე რომ მოგინდება დავაშენოთ გადახურვა, გავაკეთოთ просто ფტყელი გადახურვა, რომ არაფერი დიდი ასაყრელი არ იყოს. მე უცებ აუყრით იმას დავაშენებთ. Хорошо, хорошо. ბასეინი ოკრიშაზე გავაკეთოთ, მე დაშენება არ გამოვა. ამიტომ უნდა შენ ეხა წახვიდე, შენი უბნები დეველოპერი. Да იყიდო მიწა ისეთ ადგილას, რომ გვერდზე ქონდეს ამ ბასეინის ადგილი. ბასეინი უნდა იყოს გარეთ. Და ბახოთ მთელი ფანჯრები რომ ამ ბასეინს უყურებს და ასე შემდეგ, ეს ძალიან სასიამოვნოა. Და ასევე ამ მიწის ყიდვისას უნდა გაითვალისწინო, რომ მეორე მხარეს პარკოკის ადგილი ქონდეს მოკლევადიანი პარკოკისთვის. Და უნდა გაითვალისწინო, რომ რაღაც ან მიწაზე არიდგან, ან კლდეზე არიდგან, როგორც საჭიროა ამ შემთხვევაში არ ვარ სიამბილოში არქიტექტორი. იმისთვის რომ ქონდეს მიწის ქვეშა პარკოკა. Და ახან შენ ჩვენ თავიდანვე მოვილაპარაკეთ, რომ მიწის ქვეშა პარკოკა გინდა. ამიტომ მე ისე დაგიგეგმავ, რომ მზიდი ბოძები შორშორს იყოს, რომ იქ მანქანები კარგად გაჩერდეს. თუ გინდა დაჟე ორი იარუსი გავაკეთოთ, ამასაც შენ. Ამას შენ, ანუ ის გეუბნება, რომ შემთავაზე მე რა შეიძლება მინდოდეს. მე შენ გიხდი მაქსიმუმს. ოღონდ შენ გამიკეთე ის, რომ ჩემი სახლი იყოს ყველაზე მაგარი. Და შენ ესეონები, რომ მოდი აი აქ ზევიდან მეორე სართული, ზესუზერა კი არა, ზევიდან მეორე სართული. გავაკეთოთ ვაფშე ფეშენებელური. აი მთელი სართული იყოს გადაბმული. შეიძლება გაყიდო. ის გონება რავი, არც მიფიქრია, მაგრამ ხო კაი იყოს რავი, შენობი რომ აი ვიღაცებს ეგ აქვს და გაასწორა. კაი, იყოს ესე გადაბმული ერთი სართული, რომელიც მთელი სართული უნდა გაიყიდოს. აი შეგინი რომ მარტო სტოლბებია, კედლები რო არ არის. Და მე ესეთი პროექტი თუ ჩაფლავდება, იასნა, მოგადგენი რომ რადგან გაიკვეთ ეს საიტი, მაგრამ შენობი რომ მარკეტინგი ნორმალური არ ყავდა და როგორ შეიძლება ეს ვერ გაყიდო. მაგრამ ნუ ეგ ცალკე პრობლემა არის. ყოველ შემთხვევაში სახლის დაპროექტებისას საიტის გაკეთებისას ამ შემთხვევაში ხო უფრო მეცდები რომ დაუბრუნდე მიწას. რომ მოვიდნენ და შენ გითხარ რომ ჩვენ გვინდა რაღაც, გვინდა NGO-ს სა დემონსტრაციო საიტი. ოღონდ მეტი არაფერი მოთხოვნა არა გვაქვს. Da, ფულზე კი რატო ხდება ის პირველი ვარიანტი მარტივი გვინდა, იმიტომ რომ ფული არა აქვს. 800 ლარად გვინდა მარტივი რა, მარტივი. შენეუნები რომ მოდი, აი ესე მოვიდა ჩემთან და ტიპი მეუბნება, მინდა NGO-ს სადემონსტრაციო საიტი, კარგი, ლამაზი. შენობი რას გულისხმობ შენ ლამაში, ანუ ევროპულ, ანუ არქიტექტურ შემთხვევაში ევროპულ როგორ. ის გეუბნება რომ აი ესეთი და შეგიყვანს და რაღაც ის არის, აი რო სკროლავ და ლამაზი ისინი რომ გამოდის ნახატები. აჰა, را쇼. და კარგი, რაღაცა ფასეოვნები. ის გეუბნება, აუ, მაგფასად. არა, აი ჩოულებრივი გვინდა რა. დაიკიდე. ხო და შენც მე იმ ჩოულებრივს მიდიხართ იქ. აივანი გინდა, ის გინდა და ჩოულებრივზე თანხმდებით. და სწორი მიდგომა არის, რომ მიხვიდე დეველოპერთან, უხარ რომ გინდა ასეთი ფუნქციონა, ანუ ზოგადად მოუხატო ფუნქციონალი, გესმოდეს რომ შენ წინასწარ აზრზე არ ხარ კიდევ რა გინდა და უთხრა რომ აზრზე არ ვარ რა მინდა წინასწარ და თვიდან თვემდე უნდა დაგიმატო ფული და უნდა გამიკეთო რაც დამჭირდება და ეს ნორმალურია, მე ეს მესმის. იგივე მოდის კლიენტი, user რეგისტრაცია გინდა ვეკითხები, არა არ მინდა მეუბნება, კარგი და მე სამთვის მე მოდი და აუ მინდოდა user რეგისტრაცია და ეხლა ჩასაბმელი არის user რეგისტრაცია უამრავ იმასთან და როცა მოდი და მეუბნება რომ მე მინდა ჩემი პროდუქციის გამოფენა, მე ვეკითხებ user-ის რეგისტრაცია ხო დაქვს და ეს ანუ შეთავაზება არის ესეთი კარგი და მე მეუბნება რომ პროდუქციის გამოფენა ყველაფერი აუწყე და მე მეუბნება რომ user რეგისტრაცია დაგჭირდება. ის მეუბნება არა არა რაში დამჭირდება, არში მე მეუბნება მოდი გავაკეთებ user რეგისტრაციას და თუ არ დაგჭირდება იქ გამკრალი მექნება. კაი, შენ ხო კარგად, შენ ხო მიხდი ამ user რეგისტრაციის ფულსაც და მკიდია მე, მოდი იყოს. მე სამთვეში რომ მოვა დაგეტყვის რომ აუ ხო გამოშთენ იცი იქიდან უკრაინელები გამოშთენ და უნდათ რომ ეს всё აი ოპ ჩაგიწე. Всё, მაგოფილ. Всё, წახვედი, ბედნიერება. ხო და როდესაც მიდიხართ web developer-თან საკაზით, მიეცით იმას მეტი თავისუფლება და კიდე გადავხვალეთ ერთ ნახევარჯერ იმაზე მეტი, ვიდრე ის თვითონ გეტყვით. აი მაგაზე მაგარი სულა არ არის არაფერი, რომ developer-ო გეუბნება რომ ეს ღირება 1000 ლარი, უთხრა რომ მოდი 1500 მოგცემ. ოღონდ შენ გააკეთე ისე, როგორც შენ გაგიხარდება. დოსო აი ეგეთი პროექტები გამოდის, ის დეველოპერი ამ პროექტს მიყვება მერე. ამ პროექტზე გზაში აღმოაჩენს, თვითონაც ყველა აღმოაჩენს, გზაში აღმოაჩენს, რომ უფრო მაგარი ფიშკის დამატება შეიძლება, რომ იქ MySpace-მა დანერგა რაღაცა და აი მოიმე Facebook-ზე არ გვინდა და მილიონი რამე იცვლება 21-ე საუკუნეა.
მაგრამ იმას უხარი ამის გაკეთება და შენ რო კიდე თვითონ თქვენდე იქ 500 ლარს თუ რაღაცა ზუმატებ იმაში რომ იმან ეს გაგინვითაროს ის პროექტი გამოდის მუშა და შენ რო გინდა რომ არა მე გადავიხადე 3000 ლარი და ვсё შენ უნდა ჩამბარო ვсё რა ვсё უნდა ჩაგაბარო იმ 3000 ლარში ჩაგაბარებ იმ წამს აგერ რაც ის წინა ვიდეოებში მახინჯობები დავხადეთ აი ეს ჩაგაბარე და ვсё წავედი მე და მე რომ არაფერში არ გადგება ის და ერთ თვეში დაძველდა და ორ თვეში უნდა ახლიდან დაამატო რაღაცეები და სულ კლიენტები გავს იმაზე რასაპირებ და თან ისეთი რსო რო არის რომ საიდან რა მიაწეპო აღარ იცი. ეს არის web developer-ის ტუტუნის დასასრული. Web developer-თან ითანამშრომლეთ, თქვენ როცა ირჩევთ კომპანიას, რომელსაც უკვეთავთ საიტს, თქვენ უკვეთავთ არა ერთჯერადად საიტს, თქვენ უკვეთავთ მთელ follow-up-ს იმ საიტის. არ არსებობს მარტივი საიტები და არ არსებობს ჩვეულებრივი საიტები. ყველა საიტი არის თქვენი. თქვენ კიდე გაქვთ თქვენი მოსაზრება იმაზე, რა არის საიტი. არის ვარიანტი, რომ ვაფშე უთხრათ, რომ მე მინდა ჩემი სავიზიტო საიტი და როგორიც შენ გინდა ისეთი გააკეთე და ის გააკეთებს რაღაც თავის პონჩი საიტს. ყველა სხვა შემთხვევაში ითანამშრომლეთ თანაბრად, გადაუხადეთ იმენა ერთნახევარჯერ მეტი, ვიდრე თვითონ გითხრათ და გაიაზრეთ, რომ საიტი კიდევ გაგრძელდება და დამუშავდება.